Bolu ambebi rakhteba tkuentan, rogorc vitsit, prezidentis tavazobs partiebs, rom shetapnen tavrobis formirebis tsesze da mas kandidati tskhav shercheuli premierobis, khomar gakhta tsnobili vin. Sapa ჯერჯერობით ვერ გიდასტურებს ძლიერი საქართველოს ლიდერებთან დასრულდა თუ არა შეხვედრა. 1 საათი ამ შეხვედრისთვის განკუთვნილი ამოწურულია, თუმცა ჯერჯერობით ორბელიანების სასახლე არ დაუტოვებიათ ძლიერი საქართველოს ლიდერებს, თუმცა აქ იმყოფებიან უკვე მეორე შეხვედრის მონაწილეები, ანუ ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ლიდერები, გიორგი ვაშაძე, თიკა ბოკუჩავა, თამარ კორძაია, მოვიდნენ ცოტა ხნის წინ გიგი წერეთელი, ასევე მოვიდნენ ცოტა ხნის წინ პრეზიდენტის სასახლეში ისინი უკვე შევიდნენ და უნდა ვივარაუდოთ რომ წუთი-წუთი ალბათ დასრულდება ძლიერი საქართველოს წარმომადგენლებთან შეხვედრა და დაიწყება კიდევ ერთი ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებთან დახურული აუდიენცია. გავიგებთ ალბათ ცოტა ხანში მას შემდეგ რაც შეხვედრას დატოვებენ მამუკა ხაზარაძე, ანადოლიძე, ალი კოელისაშვილი, ლევან სუცხირიძე, თუ რაზე იყო საუბარი. ერთ-ერთი მთავარი კითხვაც და ბოლოდინის რომელიც გაჩნდა მთელი ამ კონსულტაციების პერიოდში დაასახელებს თუ არა ამ ეტაპზე სალომე ზურაბიშვილი პრემიერ-მინისტრ ის საკუთარ კანდიდატს ვეცდები ამ შეკითხვაზე პასუხის დავიგოთ. გუშინდელი შეხვედრების შემდეგ ნახეთ რომ განაცხადეს ოპოზიციონერმა ლიდერებმა რომ დასახელებული კონკრეტული სახელი და გვარი არ ყოფილა ამ შეხვედრაზე, თუმცა ნახავთ დღეს როგორ ჩაივლის დღევანდელი შეხვედრა და დღეს გახდება თუ არა ცნობილი მაგალითად ეს ინფორმაცია, რომელიც საჯაროდ გააჟღერა და დაადასტურა საქართველოს პრეზიდენტმა რომ მას ასეთი კანდიდატი უკვე შერჩეული ყავს და რომ სწორედ იმიტო იწყებს ოპოზიციურ პარტიებთან კონსულტაციებს რომ არჩევნებამდე მოხერხდეს დროებითი მთავრობის შემადგენლობის განსაზღვრა და შეთავაზება საზოგადოებისთვის. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ოპოზიციური პარტიების ნაწილი, მაგალითად თუნდაც ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ლიდერები, ასევე ძლიერი საქართველოს წარმომადგენლები არ ემხრობიან ამ ეტაპზე მსგავსი შინაარსის კონსულტაციების გამართვას. ფიქრობენ, რომ ახლა ნაადრევია ამაზე საუბარი და რომ მთელი აქცენტი უნდა გაკეთდეს არჩევნებზე და ამ მრჩეველთან კომუნიკაციაზე და მთავრობის შემადგენლობაზე კონსულტაციებმა უკვე და გადაინაცვლოს არჩევნების შემდეგ. კითხვა მაქვს კეთი, მე რასაც ვადევნებდი თვალყურს, მამუკა ხაზარაძის მოკლე კომენტარი იყო შესვლამდე. მან ერთი ფრაზა თქვა, რომ ისინი არიან ქარტიის ერთგულები, ხელმოწერის ერთგულები და დანარჩენს მოვისმენ პრეზიდენტისგანო. შენ ახსენე, რომ პარტიების ნაწილი არ ემხრობა წინასწარ გაცხადდეს, ვინ იქნება პრემიერობის კანდიდატი. მამუკა ხაზარაძე მაქშენობაში მეორე და მესამედ მივიდა უკვე მას შემდგომ, რაც ერთი ლაპარაკება, ასე ვთქვათ, გახარიასთან გაერთიანებაზე არ გამოვიდა. ხომარ დაგისვამთ კითხვა მისთვის, აი მეორე წამოწებული მოლაპარაკებების წინ ხომარ ხედავს სარისკო ვითარებას კვლავ ამასთან დაკავშირებით, რომ შესაძლოა შედეგამდე ვერ მივიდნენ? ეს შეკითხები დავსვით მედიის წარმომადგენლებთან, როგორც მამუკა ხაზარაძესთან, ასევე ანადოლიძესთან ქონდა იგივე შეკითხვა, თუმცა შეხვედრამდე არისურვეს მათ ამ შეკითხვაზე პასუხის გაცემა. ვეცდებით, რომ ამ შეკითხვაზე პასუხი მივიღოთ ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ. მოგუსმენთ პრეზიდენტს, აი ეს განაცხადა მამუკა ხაზარაძემ შესვლამდე და ზუსტად ეს განაცხადა გიორგი ვაშაძემაც სულ რამდენიმე წუთის წინ, რომ ისინი აქ მოვიდნენ პრეზიდენტის მოსასმენად და ამის შემდეგ უკვე ალბათ მედიასაც მეც დაგუზიარებენ, როგორც ამ კონსულტაციების ფორმატთან დაკავშირებით, ასევე საკუთარ პოზიციებთან და მოლოდინებთან დაკავშირებით. შეგვიძლია მოვისმინოთ გიორგი ვაშაძის ეს კომენტარიც. ჩვენ დღეს მოვედით მოსასმენად. მე ფიქრობ, არასწორია ხა ტელევიზიით საუბრიდან დასკვნები გააკეთო. მოვედით მოსასმენად, შეხვედრას წინ არაფერი არ უდგას, დანარჩენს რომ გამოვალთ ამის შემდეგ. რასაც მოვისმენთ, იქედან გამომდინარე აუცილებლად გეტყვით. ზოგადად საქართველოს შეიძლება ცვლილებები, ევროკავშირმა შეწყვიტა ურთიერთობა ქართულოსებასთან, ამერიკამ შეწყვიტა 26 ოქტომბერს ყველა ელოდება ქართველი ხალხის გადაწყვეტილებას. რაც შეეხება მთავრობის ფორმირებას, მთავრობა ყოველთვის კოალიციურად ფორმირდება ხალხის მანდატიდან გამომდინარე. ყველა პრინციპს, რაც ქართულ კარტიაში არის გათვალისწინებული, ჩვენ პირნათლად შევასრულებთ. რას მოიტანს ეს კონსულტაციები საქართველოს პრეზიდენტისთვის, როგორც ქართული ქარტიის ავტორისთვის, ასევე მისი ხელმომწერი ოპოზიციური პარტიებისთვის? ამას დრო გამოაჩენს, მოხდება თუ არა პრეზიდენტის ჩანაფიქრის რეალობაში, სისრულეში მოყვანა, უბრალოდ რომელიც ფიქრობს, რომ არჩევნებამდე დროებითი მთავრობის შემადგენლობა უნდა გაირკვეს? ამას ნახავთ და საზოგადოება ნახავს. სალომე ზურაბიშვილმა სულ რამდენიმე დღის წინ დაანონსა, რომ მას სურდა ოპოზიციურ პარტიებთან კონსულტაციების დაწყება სწორედ ამ მიზნით და რომ მას უკვე შერჩეული ყავს პრემიერ-მინისტრობის საკუთარი კანდიდატი, რომლის სახელი და გვარიც ჯერჯერობით მისი მხრიდან საიდუმლოდ რჩება. ჩვენ ცხადია ვრჩებით ორბელიანების სასახლეში და რა განცხადებები გაკეთდება ფორმულას მაყურებელი ამას მოისმეს.